ორ უმშვენიერეს პროფესიონალ გამორჩეულ და განსაკუთრებულ მსახიობთან ერთად მოდი დავიწყოთ ხო თამრი ბზიავა და ანა ქურთუბაძე ანა ქურთუბაძე და თამრი ბზიავა იმიტომ რომ მართლა ძალიან ჯერ ტიპაჟებში ხედეთ როგორები არიან რა სოფლიო რეჟისორებმა ქართულ რეჟისორებს ხო ძალიან უყვარხართ და იმ სოფლიო რეჟისორებთან მუშაობას გისურვებ თუმცა ძალიან მაგარი ამბები მაქვს ჯერ დავიწყოთ მოდი თამრის ამბებით ედინბურგის ფესტივალზე 4 ვარსკვლავი აქვს ალბათ იცით რომ მიღებული კოცმენის მთავარი ხო ჯოის მეიქ მესეგი ხო თეატრის კრიტიკოსია ხალხო რომელიც ძალიან იშვიათად წერს მსახიობზე კარგს და სწორედ თამრის მონოსპექტაკლთან დაკავშირებით უმაღლესი შეფასება მიანიჭა მას და სიმართლე გითხრა რაღაც შოკივით იყო ხო იმიტომ რომ მე მგონი პირველი მსახიობი ხარ ვიზეც აი ესე რაღაცა გამოთქვა თავისი აზრები და საკმაო მაშინ ჯერ კიდე პატარა ვიყავი რაღაც 26 27 წლის ხო და ეს ჩემთვის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და განსაკუთრებული სპექტაკლია, მონოსპექტაკლია, რომელიც ქართულად არ ვითამაშე, მხოლოდ ინგლისურად და დადგა ინგლისელმა ბრიტანელმა რეჟისორმა ჰილარი უდმა და მართლა არ ველოდი. აი კეთის რეაქცია როგორი იყო ესე დროს, იმიტომ რომ მე კეთი ისე მიყვარს რა ყოველთვის მინდა ხოლმე რა. ედინბურგის ფესტივალს ესე თვითონ ანუ აი ამ ადგილს სადაც უმეტესად სპექტაკლებს თამაშობენ, აქვს ესეთი თავისი კაფე, სადაც ეს ყველა მთელი რეჟისორები სახლებიან, იკრიბებიან. ხო და ანუ ედინბურგის ფესტივალის თავარმა დირექტორმა მეორე დღეს რო წინა დღეს ჯოის მაკმილანი იყო მოსული, ვიცოდი ჩემს სპექტაკლზე და სხვათა შორის მაგ დღეს ჰილარი ძალიან ბედნიერი იყო, მაგრამ კარგი სპექტაკლი თამაში და ყოჩაღო შემაქო. მეორე დღეს ვზივარ ჩემთვის ესე ბარში ვზივარ ჩვენ რა ჩვენი ჩემი ჯგუფი სპექტაკლის და მეძახის უილიამ ბარდეტკუცი, რომელიც არის ედინბურგის ფესტივალის მთავარი გენერალური დირექტორი და შენო მანდროზი ხარ ესეო არხეინა და ყავას როსო, მოდი აგე რა, მოდი ერთი შენ ჩაიხედე აქ სკოცმენში რა წერია და გული გამისხდები რა წერია, ვაი მე დავიღე ერთი ვარსკვლავი მომწატო ორი და დავით და უცებ ხედავ რომ ჯოის მაკმილანი რომელიც საერთოდ ხუთ ვარსკვლავს არ წერს როგორც ასეთი და ძალიან იშვიათად დაუწერია ხუთი ვარსკვლავის შეფასება მისი ანუ 4 ვარსკვლავი და წერია სასწაული რეცენზია მართლა აი არასდროს რო არ მეგონა რა თურმე ამ ამას ხედავს მაყურებელი იმიტომ რომ კარგი თეატრის კრიტიკი და კარგი თეატრის კრიტიკი ყოველთვის განახებს იმას თუ რას თამაშობ რეალურად ანუ შენ რასაც ვერ აღიქვალ მისმის და ანუ რა ბედნიერება კი ცოტა ვერ გავიგე რა ხდება და იმ მომენტში ჩემს თამრიზე კიდევ ერთს ვიტყვი რომ ის არის როგორც მსახიობი ასევე წამყვანი უკვე მეორე წელია თუ სწორად მახსოვს ხო ესეა კი მეორე წელია 2017-ში დავიწყეთ ხო ესე მიყავს მეძგრად ყველა სპექტაკლზე ყველაფერს გიყვება თუ კი რამე არიცი დეტალურად მოусმენ თამრიზ და მოგიყვება სადრა ხდება და როგორ ხდება და ძალიან საინტერესოდ გამოსდის და იმედია დიდ რომელიმე არხზე აუცილებლად გიხილავ წამყვანად უახლოეს მომავალში. ხო და ასევე მინდა აღნიშნო რომ 50-ამდე ფილმში აქვს ნათამაშები, ნუ მოკლე სრულმეტრაჟიანიც იგულისხმება და დღეს რო გადავხედე ჩემს CV-ს ეგრე აღმოჩნდა. ხედა როგორ მოვემზადეთ. და ხო სადღაც ნუ 30 ყველა ვარიანტში დაგროვილი. და კიდე ხო გვაქვს ის ამბავიც რომ სულ ცოტა ხანში უკრაინელი პროდიუსერის და რეჟისორის უკრაინელი როგორც მე ვიცი, Let's Snow ეს სახელწოდების ფილმია რომელიც გამოვა, იმედია გამოვა და დიდი მერაც იქნება და იმედია დავწყნარდები და ყველაფერი კარგად იქნება. ყველაზე ძალიან რაც გამახარა ამ ფილმის ამბავი არის ის რომ Lionsgate-მა იყიდა ჩვენი ეს ფილმი. აი ეს მე არ ვიცოდი. ჩამჭერი. ძალიან კარგი. Lionsgate-მა იყიდა. Lionsgate-ი. გილოცავ, გულოცავ თელს ანუ ფილმის შემოქმედებით ჯგუფს. მაგრამ თავარი ამბავი აქ რა არის? ჩვენი თავარი ამბავი არის პეპლების იძულებით მიგრაცია. მოდი თავი რახან, შენი ინტერვიუ დავასრულოთ და მე უკვე ანაზე გადავალ ხო? ანუ ფოტო შორ წამყვანია ტევა პირველზე მიყავს გადასა. ჯერ არ გადავსულვარ და რა გადავალ მე ამ ყველაფერზეც ვისაუბრებ. ძალიან დიდი მადლობა, ფოტო შორის ძალიან ესეთი საინტერესო ხიდი გამოვიდა. თამრი, მითხარი რას ნიშნავს შენთვის პირველ რიგში ნანა ჯორჯაძესთან ერთად მუშაობა და მე უკვე მაგას აბა რას ნიშნავს პეპლების იძულებით მიგრაცია, ეს არის სახელწოდება ფილმის, რომელიც გადაიღო, გადაიღო არა, გადაიღო კონკრეტული მონაკვეთი, აი ეს აუცილებლად აღნიშნეო პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ 4 განაყოფისგან შედგება ეს ფილმი და უახლოეს მომავალში მე როგორც ვიცი ამერიკაშიც დაგეგმილია გადაღებები.
აბა, რა ხდება? ეხა როგორ გითხრათ, ჩემთვის არა იმიტომ რომ მართლა ქალბატონი ნანა არის ჩემი ოჯახის უახლოესი ადამიანი და ალბათ მთელი ცხოვრება ქალბატონ ნანას ასა უყურებ მთელი ცხოვრება. პირველ რიგში ყველაზე დიდი პატივია იმიტომ რომ სწორედ ქალბატონი ნანა იყო პირველი საქართველოსი, რომელიც ოსკარის ნომინანტი იყო 1996 წელს თავისი არაჩვეულებრივი ფილმით და ეს ნებისმიერ ქვეყანაში, რომ ვთქვა, რომ ხა მე ვითამაშე ერთ-ერთი მთავარი როლი ოსკარის ნომინანტ რეჟისორთან, რომელიც 1996 წელს პირველად ჩემ ქვეყანაში იყო ნომინანტი, ეს ძალიან რაღაც პატივზეც აღარ არის აქ უკვე ლაპარაკი, ეს არის რაღაც უდიდესი ამბავი. და იცით რა, ეს არის ჩემი ფაქტიურად ესე გამოდის მეორეჯერ მუშაობ ქალბატონ ნანასთან, იმიტომ რომ პირველი იყო ანა ურუშაძეს ჩემთვის უსაყვარლესი ფილმი ერთ კაცს უყვარდი, მოკლემეტრაჟიანი ფილმი, სადაც მე და იასო ხიტაშვილი ვთამაშობთ მთავარ როლებს და იქ ანას ასე ვთქვათ ეხმარებოდა ქალბატონი ნანა და იქ მივხვდი მართლა რამდენად სასწაულად და ფანტასტიკურად კომფორტული რეჟისორია ქალბატონი ნანა. იმიტომ ქალბატონი ნანა ფიქრობს ხოლოდ მსახიობზე. რაც მინდა აღვნიშნო. და სცენარს რომ არ გაკითხებთ? აჰა, მე რა, ეს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გზა იმისა, რომ შენ მაგალითად არ იფიქრო შენი პერსონაჟი, ვთქვა, აი, რა ხდება დასაწყისში, მე რა ხდება, ეს მისი მეთოდია, სხვა შორს იქაც იქ. მე იცი რომ ტექსტებს ვერ ვიმახსოვრებ და ყოველთვის ზეპირად ვსაუბრობ ყველაფერს და აი, ეს ძალიან დიდი კომფორტია სხვა შორს ამ ყველაფერს. ეს ერთ-ერთი ასე ვთქვათ მეთოდია, რომ შენ იქვე იმ მომენტში იყო, რაც შეიძლება ნამდვილი და მართალი და ის და კიდევ რაღაცა ბევრი წლის წინ მახსოვს, რომ ქალბატონ ნანასთან ვიყავი კასტინგზე და აუ რა დამინახა თმები რატო გაქვს შეჭრილი და მოკლე რატო გაქვს თმაო, ესე დაემთხვა, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ძალიან მოწონს წითური ზოგადად. არა, როგორ ფორმაში მოვიდნენ? გიორგის ვეკითხები ჩვენს განსაკუთრებულ მუსიკალურ წამყვას. აი, გოგოები მოვიდნენ ჯერ ულამაზესი თმის ფერ, მე გიჟდები ჟღალ ფერზე ზოგადად და აი ამ საოცარ ფოტოს ვუყურებ რა, თითქოს გადაცემა არ არის და რაღაცა ნახატია. ბიჭები დამეთანხმე ან სტუდიაში ყოფილი. ხო და ან ყოველთვის იყო ის მომენტი, რომ აი რაღაცა ჩეფერის თმიდან იმიდან ამიტომ გამოდინა მთელი ცხოვრება მართლა ვოცნებობდი, რომ როდის დამიდგება ის დრო, რომ ქალბატონ ნანასთან ვიმუშაო და სულ ვეუბნები, რომ გვინდა თქვენთან მუშაობა და რა დადგა სანატრი დროც და აი ვიმუშავე და მართლა აი მართლა არ ვამბობ ახლა ამას, იმიტომ რომ აი ყველაზე ბედნიერება არის ის მსახიობისთვის, როდესაც შენ ზუსტად იცი 100% დარწმუნებული ხარ რომ მუშაობ ჰაი კლასის რეჟისორთან და ზუსტად იცი რომ შენი სამსახიობო ნამუშევარი დაიდება მაგიდაზე, იმიტომ რომ მა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის რეჟისორი რომელმაც ყველაზე მაგრად იცის მსახიობი და ხვდება მსახიობისგან კარგი რა უნდა გამოიტანოს და რა დაფაროს და რა აი ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. თამრი, მითხარი როგორია შენი როლი და აი გაგიჭირდა თუ არა ამ როლში შეასრულა თუ პირიქით რაღაცა ისე იყავი რომ პირველი რაც ყველაზე მეტად მესიამოვნო და გამიხარდა იყო ის რომ ნებისმიერი გადაღება როდესაც მაქვს მე ზოგადად მაქვს ეს წონის პრობლემა ხან ფიქრობ რომ გამხდარი ვარ უფრო ხან მოკლედ და ფიქრობ ახლა რომ აუ ეხლა მოვიდე გადაღებები გასუქებული ვარ ვიფიქრობდი რომ ჩა ეხა უნდა დავიკლო ერთი ალბათ 9 ან 8 კილო ესე უცებ როგორ უნდა დავიკლო ჰაიხუ და მივედი და ქალბატონ ნანა და ჟანა და ყველაზიან და ვაიმე რა გადას აი ეს გადასარებია კიდე შეგიძლია გასულ რასნაბარაკავ თქო სასწრაფოდ არა ჩვეულებრივი სქელი გოგოს რო აა საკმაო ჩემ ფიქრობ რომ საოცრად საინტერესო როლი მერგო იმიტომ რომ საოცრად სახასიათო როლია. ეხა არ ვიცი მაქვს თუ არა უფლება რომ ვილაპარაკო რას ვაკეთებ. რაღაცა ერთი სიტყვა მაინც თქვი. ფილმზე ვსაუბრობ, ყველაფერი მოგვიყვა ქალბატონ ნანა. საკმაოდ სახასიათო, სახასიათო როლია, ერთ-ერთი მთავარი გმირის ასე ვთქვათ, ერთ-ერთი როგორ ვთქვა, შეყვარებული არა, გოგო ვარ, რომელიც ესე პერიოდულად მასთან ცხოვრობს და თან არა
პროფესიით ვარ დიზაინერი, ტანსაცმლის და აი როგორ თქვა, აი რაღაცნაირი creative ქართულად როგორ არის? შემოქმედი ხარ, კრეატიული ხარ. შემოქმედი ადამიანია. სხვათაშორის თვითონ ზოგადად ფილმშიც ყველა გმირი ისეთი ხელოვნებას ემსახურება და ისეთი შემოქმედი ადამიანებისგან შედგება. ეს სამეგობრო წრე, ერთ-ერთი სამეგობრო ამ სამეგობრო წრის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, წევრი ვარ, კი, მეგობარი ვარ ამათ. ანა ქურთუბაძე, მინდა წარმოგიდგინოთ, ალბათ იცით, რომ თეატრის და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სამსახიობო ფაკულტეტი დაასრულა მან. მუსიკისა და დრამის თეატრის სახელმწიფო თეატრის მსახიობია, ძალიან ბევრი როლი აქვს განსახიერებული საერთო ჯამში. რაოდენობრივად თვითონი ფიქრობს და მეტყვის ახლა რამდენ როლზეა საუბარი. ანუ ესე იგი მუსიკის ჰანგები, ვერისუბნის მელოდიები დავითვალოთ, იყო და არა იყო რა, ანუ საშებაო ზღაპარი, მე ეგზერსისი, ანუ კონკრეტულად შეყრა, ასევე შეყრა ბოლო პრინციპში ეგრ გამოდის ხა და ტრამვაის სურვილი და ორთაბოდვა და საწვავი და კეთო და კოცა, საიდან იცით ეს ყველაფერი ვიცი და გარდა ამისა ტელევიზიაში, ესე იგი ტელესერიალში შუა ქალაქში იღებდა მონაწილეობას ჩვენ გვერდით ტელესერიალში, ასევე და ცოლები და ქმრები და არის ტელეწამყვანი TV პირველის მისამართის გარშ და 6 სერიალი იყო მოკლედ. აა საერთოდ ჩაიხედა ჩამისწორებ შვენიერი. მომიყევი ახლა ბედნიერება თუ არა ქალბატონ ნანასთან ერთად მუშაობა და შენ როლი შე. კითხეოდა, მეც კითხე, სხვანაირად ხო უნდა ფორმულირება გამეკეთებინა. აი მართლა ეს ჯერ ის მინდა აღნიშნო, რომ პირველი ფილმია ჩემთვის. ზოგს ძალიან უყვირს ამას, რომ ამბობდა, რატო არ ვიცი, მაგრამ ნუ პირველი ფილმია ჩემთვის. პირველად რომ შევხვდი ამ ადამიანს, ქალბატონ ანა ჯორჯაძე მოგზაუბარი, იმ დღიდან შეიცვალა ჩემი ცხოვრება, მარტო კი არა, შეხედულება ზოგადად ყველაფრის მიმართ. აი ამოვყირავდი, სხვანაირად ვუყურებ ყველაფერს, რაღაც ჯადოქარია, მართლა ჯადოქარია, იმიტომ რომ პირველად როცა შევხვდი, მანდ არასოდეს ესე არ შეხედე, რომ უბრალოდ შორიდან ვეთქფოდი ყოველთვის მას და მის შემოქმედებას და აი რო შევხვდი და თვალი თვალში რო გამიყარა, ასე ვთქვათ, აი იქიდან დაიწყო რაღაც ჯადოსნური სამყარო, რაც გრძელდება და რაც უცნაურად ვიცი, არ აიჭვიანო რეჟისორები ძალიან გთხოვ, იმიტომ რომ არის ტელევიზია, არის სხვადასხვა მუსიკალური პროექტები, პირველი ფილმია და სხვა და ხე ისეთები ამ იმაზე ფილმიო, იმიტომ რომ პირველია და იმიტომ რომ ძალიან მაგარი, არა ეს ხუმრობით რა თქმა უნდა, ამბავია, იცი რა მაინტერესებს, საკუთარი თავი ვიცი რომ სცენაზე ძალიან გიყვარს, ბუნებრივია ხო, მაშინ არ იქნებოდი თეატრის მსახიობი, მაგრამ აი ხა არჩევანი საშუალო ლებო რომ მოგეცეს, თეატრი, კინო, სერიალი, ტელევიზია, მართლა თუ არ გინდა რომ ვიღაცეებმა მაგრამ ისე მოგეცეს რომ გავა, ამიტომ თავშევიყავ პასუხი. მე პირდაპირ ვამბობ რომ კინო რა თქმა, რა დროს თეატრია კინო რა თქმა. აა ესე არ თქვა. არა ეგრე არა, მაგრამ ვისმენს ხო იცი? არა ვიცი, მაგრამ ვეთქვის მე რა თეატრის მეორე საყვარელი. ხო იცი რა არის, მართლა ხო იქ 9 ჯერ ვთქვი და მე გვინ ტვინი შევჭამე, პირველი როა შეიძლება, ამიტომ არის, მაგრამ ეხლა ისეთი დართული ვარ, კინო არის მართლა ყველაფერი ეხლა ამ ეტაპზე ჩემთვის, მე რა იქნება არ ვიცი. ხო, ამასთან ერთვის ის, რომ ნანა ჯორჯაძეა ამ ყველაფრის სათავეში და არა ძალიან დიდი მნიშვნელობა ხო ხა ვინმე, არ ვიცი. არა მართლა მნიშვნელობა ხო, ყველაფერი შედარებითია რა ვქნა. კი, მესმის ზოგადად, ანუ კითხვაც არ არის სწორი, იცი, კინო თუ თეატრი? მე ვფიქრობ, რომ თეატრის გარეშე კინო გამოდის. რა თქმა უნდა, დედა უფრო გიყვარს თუ მამას? აბსოლუტურად გამორიცხულია კი, იმიტომ რომ ბევრი რეჟისორისთვის რომ დამისოს ეს კითხვა და ბევრი მსახიობისთვის, ანუ ისეთი ასაკოვანი მსახიობისთვის და რეჟისორისთვის უთქვამთ, რომ იცი რა არის ეს, რადიკალურად განსხვავებულია, მაგრამ სადღაც ვფიქრობ ხოლმე, რომ ორივე ერთმანეთს მართლა აფსებს და ცოტა ხანში კიდევ ბევრი რამე შეიძლება. იცით რა, ეხლა დავამატებ ერთ რაღაცას, მიუხედავთ იმისა, რომ საქართველოში სამწუხაროდ ამას ასე არ უყურებენ, ძალიან ცუდია, რომ კინორეჟისორები ამას ასე არ უყურებენ და ძალიან ცოტა დადის თეატრში. Ну, мართლა ეხა ფაქტს ვაპარაკობ, რა არავის არ ეწკინოს. ლოს-ანჯელესში, რომელიც რომ სადაც ნახევარ წელი ვიცხოვრე და ვისწავლე. ლოს-ანჯელესში, რომელი ლოს-ანჯელესი და ჰოლივუდი, რომელიც ითვლება რომ მხოლოდ კინო სამყაროა და კინო არის ამომავალი მათთვის წერტილი. ა დამიჯერეთ რომ არსებობს იმაზე მეტი თეატრი ვიდრე ჩვენ გონია რომ არსებობს და ყველა კინო აგენტი მსახიობის აღმოსაჩენად პირველ რიგში მიდის თეატრში. ეს უბრალოდ მინდა რომ კარგად დაიმახსოვრონ
ყველა საქართველოში. Კარგი მსახიობი კინოს ნიშნავს კარგ მსახიობს თეატრისას. ყველა ვარიანტი. თუ მსახიობი ყალბია, რასაც აქ ესე ვთქვათ, ესე აღნიშნავენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში კინორეჟისორები და არა მარტო კინორეჟისორები, აუ ეხლა ეს ძალიან ბევრი თეატრია. თეატრი კი არ არის ბევრი, უბრალოდ ყალბია. იმას შენ უნდა მიუთითო, რომ ის ადამიანი ვთქვათ, ვინც არ ვარ, ვისაც ვთქვათ ამბობენ, რომ ბევრია თუ თეატრია თუ ყალბი, ეს არის ის, რომ ის თეატრშიც სავარაუდოდ ვერ არის კარგი მსახიობი, ესე გამოდის, იმიტომ რომ თეატრში თუ ხარ მაგარი არ არსებობს, იმიტომ რომ თეატრი გაძლევს იმის საშუალებას ყველა ვარიანტში, რომ გააკეთო character, რომ გააკეთო პერსონაჟი. იმიტომ რომ თუ არ გისწავლია თეატრალურში, არ გისწავლია როგორ დაიყენო შენი სუნთქვა, როგორ შეცვალო შენი მეტყველება, როგორ ხმაზე, როგორი ხმა ამ პერსონაჟისთვის, ესეთი ხმა გინდა თუ ასეთი. იცოდე ძალიან, მაგრამ პლასტიკა, რომელიც აუცილებლად თეატრო. მე რო კინოსკოლაში ვსწავლობდი ლოს-ანჯელესში, პირველი რასაც მასწავლდნენ, რაც აქაც გავიარე, ეს იყო ხმა, პლასტიკა. ამას ყველაფერს სწავლობ თეატრალურ ინსტიტუტში და არა კინოაკადემიაში ამას სწავლობ. აქიდან გამომდინარე როლს და ასე ვთქვათ character-ს, ან შენ ფიქრობ რომ ხასე, ან ვერ შექმნი ხასე, ვერ შექმნი შენგან გარდასახულ ადამიანს. თუმცა იცი რა, ეხლა ნახე რამდენი ადამიანია, ვინც და ჩვენთან ფილმშიც რამდენიმე მსახიობია, რომელიც პროფესიით მსახიობი არის. რა თქმა უნდა, ეგ კიდე სხვა თემაა. ეხო, ეგ კიდე სხვა თემაა. რა და ისე მაგრა გაართვეს თავი და ერთ-ერთი ჩემი უშუალო პარტნიორი, ვინც არის ჩემი, ხო შემიძლია ვთქვა? კი, კი, ალბათ შეგიძლია. გიორგი ცაგარელი, რომელიც ფანტასტიკური ჩემი უშუალო პარტნიორი და ჩვენ წვილს თამაშობთ ამ ფილმში, ნანკავნას ფილმში და აი, თანუ მეგობარი ხარ, ჩემ წლებია ვმეგობრობთ რა და ძალიან უცნაური იყო, როცა გავიგე, რომ ჩვენ წვილი უნდა ვითამაშოთ რა, ვისაც ორი ადამიანი, ვისაც ერთმანეთი უყვარს. ისე მაგრა მიუდგა ამ ყველაფერს, რომ აი ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი როგორ გააკეთე. მომწედა გიორგის პერსონაჟი როგორია? აი ძალიან აქტიურია ფილმში. ძალიან სასაცილოა. ძალიან მაგა, იმიტომ რომ აი ყველაზე მეტად ვერ წარმოვიდგენია გიორგი, რომ იყოს შეიძლება რაღაცა. რაღაცას ვიტყვი რა, მე მგონი ხო შეიძლება უკვე აღარ შემიძლია. არ ვიცი, აი ვკითხა. აუ, არ ვიცი, აი რაღაცა მოკლედ, აი გიორგი სულ მაგას ვეუბნები. შენ აი ისეთ ერთ-ერთ ისეთ მნიშვნელოვან ნიუანს გაართვი თავი, რასაც ფოთაშორის ხშირ შემთხვევაში მსახიობებიც არაკეთებენ. აი რაღაცა არსებობს, როდესაც გინდა რომ შექმნა პერსონაჟი და არა შენი თავი ითამაშო. საქართველოს კიდე სამწუხაროდ არის აი ეგ დანაკლისი მაგ კინოში, უმეტესად ქართულ ფილმებში, რომ უყურებ უფრო მე აი ამ მოცემულ სიტუაციაში, ან თამრიბზია ვარ როგორი იქნებოდა მოცემულ სიტუაციაში. თავიდან მე მეგონა რომ ალბათ გიორგი მეთქი ალბათ ცოტა იმაში ეგეთია. ესა რა და არა ვაკეთებ, აუ მეთქი შენ ყოფილი ხარ ვიცი. ხედა როგორი მსახიობია. ანა მოდი ძალიან ცოტა კითხო და გისვი, რაღაცა ესე მგონია ხო, მე და თამრი ისეთი აქტიურები ვართ, რომ ვერ დაგვასტრებ, ვერც კითხავს და ვერც პასუხს ისე ვართ და მე არ მეყოფა ეს გადაცემა. უახლოეს მომავალში აუცილებლად კიდე დიდი ხნით უნდა მოგიყვანოთ სტუმრად ცალცალკე პორტრეტები შევქმნათ. ხო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მსახიობები ყავს ახლა ჩვენ RTFM-ში სტუმრად. მითხარი, რას აპირებს ზოგადად? დარწმუნებული ვარ, ბევრი შემოთავაზება ამ პანდემიის ფონზე თუ კი რაიმე შეიძლება იყოს. ანუ რეპეტიციები თუ გრძელდება თეატრში, პროექტებთან დაკავშირებით თუ არის მოლაპარაკება, აი რაიმე ისეთი, რაც საინტერესო იქნება ჩვენთვის. ხო, რეპეტიციები სამწუხაროდ არ გრძელდება თეატრში და ამას ალბათ კიდე ცალკე გადაცემა ჭირდება, რომ ამაზე ვისაუბროთ საერთოდ. შე თეატრი, ნუ ეს ალბათ თემა და არ მინდა რაღაც ცუდი ნიმით დავასრულოთ, როგორც ვთქვი დასრულებისკენ მივიდა. რა შეეხება, ხო, ნუ აი ტელევიზიაში ვარ და ძალიან გამიმართლა, კარგ გუნდთან ერთად მოვხვდი და მიმყავს ერთ-ერთი გადაცემა და რა ვიცი, ჯერჯერობით იმ მართლაგანე ბოლომდე გადართული ვარ, ეს ხო არ დასრულებულა ჯერჯერ ჩვენი პეტლები. ბოლომდე თავის ტვინით, ცხეულით, ყველაფრით გადართული ვარ ამ ყველაფერში და ველოდები შემდეგ ბლოკს, როცა მოვა ჩვენი გადაღების. ისე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც კარიერას იწყებ აი ესე. ნანა ჯორჯაძის ბილეთი ძალიან მნიშვნელოვანია. ხო. და რაღაც მინდა ერთი პატარა რომ დავამატო. ზუსტად მე რა გაძლევდებ. არა, რატომ მინდა ერთი? მე კიდევ ერთი იმასთან მიუხედავთ, რომ საოცარი ბედნიერება მხვდა წილად, რომ ერთ-ერთი მგონია, რომ ერთ-ერთი რაღაცნაირი ისეთი
სუხე როლი ქალბატონ ნანა ჯორჯაძესთან მომიწია რომ ვითამაშე. კიდე მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ აღნიშნო რა. Та минда ро эс ყველამ გაითვალისწინოს ჩვენ პროფესიაში განსაკუთრებით რეჟისორებმა. ხახნო ძალიან ბევრი ძალიან მაგარი მსახიობი არსებობს საქართველოში. ძალიან მაგარი ჩემი თაობის და ჩემზე პატარაზე, ჩემზე დიდი, რომლებიც არ არიან დაკავებული და ერთ-ერთი არის ანა ქურთუმაძე, რომელსაც ვიცნობდი მთელი ცხოვრება და კიდე ნათია ნიკოლაიშვილი, რომელიც ბატონ მუმუშა გაწერელიასთან სწავლობდა და მართლა ესენი არიან იმდენად საოცარი პარტნიორები და იმდენად ბედნიერება და ჩვენი პროფესიის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ნაწილი. მე მგონი ახლა რეჟისორებს ძალიან კარგი რამ უთხარი, ხო? ხო, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან დიდი ბოდიში ვინმეს თუ აი მედია შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ საქართველოში უყვართ ერთი და იგივე ადამიანებზე, არა მარტო ჩვენ სფეროში, ზოგადად გადაფიჩინება. გასაგებია რომ ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ფანტასტიკური და რა თქმა არა მართლა, იმიტომ ადამიანებმა უნდა გაიგონ საქართველოში რომ არს უნდა ხდებოდეს მრავალი ადამიანის დაკავება და აღმოჩენა, რადგან ინგლისშიც, ამერიკაშიც ეს ხდება ასე. კასტინგ მენეჯერები მაქსიმალურად ცდილობენ თან მითუმეტეს დღეს 21 საუკუნეში რომ გავიგეთ რომ მერილ სტრიპზე და იზაბელ იუპერზე დიდი არტისტები შეიძლება არ იარსებონ და არ იყვნენ, მაგრამ არსებობს ახალი სახეების აღმოჩენა. ეს არის ჩვენი პროფესიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. თამრი, ეს ცოტა არადეკვატურ კითხვას დავსვამ, მაგრამ მე მაინტერესებს შენს პირად ცხოვრებაში თუ ხდება რაიმე ახალი და საინტერესო. არა, პირად ცხოვრებაში არაფერი საინტერესო არ არის. გადასვარი. აი ხო ხედავ, არის რაღაცა, რასაც ჩუმდება. უბრალოდ არ ვცდები. არა, მართლა არა, არაფერი არ ხდება, რო ხდება ეს გეტყოდე, მაგრამ ხა აი რაღაცა ისევ არა. არ არსებობს ამის გაჩუმება, მე არ წარმოვიდგენ. ჯერ ძალიან დიდი ბოდიში პეპლების იძულებით მიგრაციაზეა საუბარი. თავარი მინდა აი ეს აღნიშნო, რომ თუ შეიძლება აღმოვაჩინოთ მსახიობები და ნიჭიერი ადამიანები. მე აუცილებლად დავსვავ ერთ-ერთ კითხვა დაემატება ჩემ ბიჭს კითხვებს და ყველა რეჟისორს დავსვავ ამ კითხვას. ანა, რა შეიძლება სიმღერას. გიორგი გიჟდება შენს ხმაზე. ჩვენი წამყვანი, აი გიორგი. ხო და მე მარტო გიორგიც არ, გიორგიც აღარ არის. უკვე ესე ვარ, ხო, აი რომელი გიორგი? მითხარი, აბა რა მე ახალ ხომ არ გვიმზადებ. სიმღერას რაც შეეხება, უი არა. რა кайფასო. ყველაფერთან ერთად აქვს გადასარევი მონაცემი, რომ მოასმენინ ერთ თავის ნამუშევარი რამე. რომ მოვიდეს მე, მოუნდეს ახალი ჩაწერა. და მოასმენინოთ. უკან ვეღარ დავიბრუნებთ დღეს. ვიცი უკან ვეღარ დავიბრუნებთ. მე ვარ. მე ვარ. ყველაფერი შეიძლება მოხდეს. მხოლოდ ქართული ანა ქურთუბაძე. დიახ, დიახ. ხალხო, ძალიან გამახარეთ დღეს სტუმრობით, იმიტომ რომ ძალიან ბედნიერი გადაცემა გამოვიდა, მიუხედავად კრიტიკისა, პოზიტივისა და ასე შემდეგ. მინდა რომ ჯანმრთელები ვიყოთ პირველ რიგში. მთელი საქართველო და მთელი მსოფლიო იყოს სიმშვიდე. და რაც მთავარია, იყო წარმატებულები, იმიტომ რომ განსაკუთრებული ხალხი ვართ ქართველები და არა მხოლოდ ქართველები. ამიტომ მინდა პროფესიული წარმატება გისურვოთ პირველ რიგში, იმიტომ ეს არის უმთავრესი. ნუ პირად ცხოვრებაში ისედაც, რა თქმა უნდა. ჩემთვის მეწეგრევა, რა გავაკეთე ყველა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ. მე კი მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ანა ქურთუბაძე და თამრი ბზიავა. წარმატება ყველგან და ყოველთვის.